თეთრი ფანთელი ჩემს პანეჯერასთან ცრემლი ვითდება პარვიცია მომცურდი უზომოდა უშა მზერმზე უშა ჩემი იდეალი მთელი ჩემი ცხოვრება იყო მამა ჩემი არის ძალიან მინდოდა დამსგავსებოდი მას, მაგრამ ეს ჩემთვის ძალიან ძნელი ამოცანა აღმოჩნდა და ვერც დავემსგავსე მას, ამბობენ მხოლოდ გარეგნულად ცოტა თვითდება. ბებია მყავდა შესანიშნავი ქალი, ულამაზესი ქალი, ჩუტა ერის თავი, ეს ჯერ კიდევ მუნჯი კინოს ვარსკვლავი. მანაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ჩამოყალიბებაში, ძალიან კარგი მუსიკოსი იყო. ძველი მუსიკალური განათლება ჰქონდა მიღებული და მე გავიზარდე ასეთ სიმღერაში, მუსიკაში, კარგ ლექსში. მე გალაქტიონიც კი მახსოვს ჩვენი ხშირი სტუმარი და რომ არ ვთქვა უკვე მომდევნო თაობის წერლებზე, ირაბაშიძე, გრიგოლაბაშიძე, ჯანსუღ ჩერკიანი თითქმის ჩემი ტოლია და ამიტომ და ეს ალბათ ისეთ ეს ალბათ ბევრს ნიშნავს თვითონ ბუნების ჩამოყალიბებაში. ნინაკროლებს ჩემი ერი აბაშტუმანის შარაგაზა სადაც უფერს სიხარული სიდურფედა სილამაზე მომი ბორგი უსარდაინებს მან მომდება ანიმებს შინაური არ გაძლება ჩემ ვაჟს შორის არც ისე დიდი განსხვავებაა წლოვანებით. მე ძალიან ადრე შემედინა ბიძინა და ის ჩვენ ძალიან მეგობრებივით გაიზარდა როგორც ჩემი მეგობარი და ძალიან ბევრი საერთო გვაქვს. პირველს მას მეერდა მე ყოველთვის ახალ სიმღერას, როცა თავაზობდნენ რაღაცას, ვთქვათ ხო, კომპოზიტორი ან თვითონ თუ იპოვიდა ძველ რომას, ყოველთვის ასმენებდა ოჯახის წევრებს და მათ შორის პირველ რიგში მე. გათხოვა მინდობოდა რაღაც გემონებაში. და აი ამ დასტურის მერე იწყებდა მე მუშაობას. მუშაობის პროცესი იყო გააჩნდა ხა რუგით ხოლმე ძალიან დიდხანს მუშაობდა სიმღერაზე. მე ასეთი რამ არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში. ხოლოდ შენ მინდა სანთლად მენ თუ მაღალო ფიქრო ერთად ერთად ბავშვობის თეთრო სიზმარე თუ მაღალო ფიქრო ბავშვობის თეთრო სიზმარე თუ მაღალო ფიქრო რაღაც არ ეჩეშ მარიდა
შენი ნათქვა მისუს ათასჯერ მითხარ გეთფიო ათას მერ თედმასუს რაღაც არე ჩეშმარიდა შენი ნათქვა მედიკოს ხმის ტემბრი მე უფრო განუმეორებელია. აი თვითონ მუსიკის შეგრძნება, თითოეული ბგერის შეგრძნება, აი თითოეული ბგერის გამოხატვის მედიკოსეული არის განუმეორებელი ყოველ შემთხვევაში. მე დღეს და შეიძლება ხვალაც ვერ ვხედავდე რომ ეს ვინმე შეძლოს. იცით, აქ არ იყო ლაპარაკი რაღაცა განსაკუთრებულ ვოკალურ მონაცემებზე და ყველაზე ბოლო ოქტავის ლაძიეზე. მომღერალს, საერთოდ მომღერალს ეს მაინც და მაინც შეიძლება არც ქონდეს, თავი გული ქონდეს მომღერალს და იმ გულით, იმ ლაძიეს ისე აგიღებს, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩა. აი ესეთ Вот так твердо мы часто собирали. Он уступил, до начала мы приняли. И голосами стало больше не звучать. О, кулита, по задуму закрыты мои цыганки, мои смугляночки, мои მუსიკაში და სიმღერაში და ხელოვნებაში გარკვეულ ადამიანებს აღვნიშნავთ, რომ დგამდა იგი, საერთოდ ყველა სიმღერას დგამდა, ანუ შინაარს და ლექსს თქვა ამ შემთხვევაში, ხო ყოველთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭებოდა. ეს ალბათ განპირობებული იყო იმით, რომ ძალიან კარგად ისმოდა პოეზია, ძალიან კარგად იყო ამ სფეროში გაცნობიერებული და გარდა ამისა ჟურნალისტი იყო, ჟურნალისტობდა ის და ამიტომ ვთქვათ, იგივე ალბათ ამაში ისიც ეხმარებოდა, ვთქვათ, ის თავისი ჟურნალისტური რაღაცა წარსულიც, რომელიც ვთქვათ გამოეხატებოდა სხვადასხვა გადაცემების მუსიკალურ რედაქციაში, ტელევიზიისა, სხვადასხვა გადაცემების გაკეთებაში. იმაშიც ჩანდა, რომ იქაც ყოველთვის შინაარსი რაღაცა სიღრმის ძებნა, ისეთი რაღაცა მეორე ხარისხოვანი პლასტების წინ წამოწევა, ეს იყო თქვა მუშაობის სტილი, რომელსაც იგი მისდევდა, როგორც თქვა ჟურნალისტიკაში ამ შემთხვევაში, ასევე პირველ რიგში თავის უშუალო შემოქმედებაში. შენ რა იცი ძვირფასო ჩემი სულის ხანძარი, ანთებული ხატი ხა, ანთებული ტაძარი, ულამაზესო ცნები ლურჯი ციდან მთვები, ჩემი ნათლის სვეტი ხარ, ჩემი სვეტი
ცხოველი იდუმალი ასეთი ასე შეგმი ბინდული როგორი უბარა როგორი დიდი ემოციაზე რო საუბრობ ყოფილა ხოლმე რომ ეს სიმღერა დაუმთავრებელია გამოსულა პოლისებში და იკუტია მისი შემოქმედებითი მოღვაწეობა რომელიც მან შეიძლება ითქვას დაიწყო ბავშვობიდანვე თავის ინსტიტუტში და მერე გააგრძელა და მერე პროფესიონალი მომღერალი გახდა. შესანიშნავი მომღერალი იყო, თავისი სტილი ჰქონდა, თავისი მანერა ჰქონდა და ის განსხვავდებოდა რასაკვირველია სხვა მომღერლებისგან. Sana marami kriyami Kirvela tiho sinovela Gavobava masniyami Vesnu veru krivši tvara Agami jani Kirvela tiho sinovela Gavobava masniyami დასიკეთისთვის შეიქმნა და სიმღერისთვის შეიქმნა და ღიმილისთვის შეიქმნა ადამი
ყველა ეგონა რომ ეს დადგმული იყო და არაფერი დადგმული არ იყო მედიკომ დაიწყო სიმღერა და უცებ მოვიდა ჩემთან და მამღერა მე მანამდე არასოდეს სცენაზე არ მიმღერია და მაყურებლის წინაშე არასოდეს არ მიმღერია ეს მეგობრულ წრეში ჩემთვის უკრავდი და ღეროდი ხოლმე ზუსტად 5 წუთის წინ გადაწყდა სოსო თავის ქალიშვილთან ერთად უნდა მოსულიყო და მაგრამ ვეძებეთ შეხების წერტილები რა გვაკავშირებს და გამოერგვა რომ ჩემ მოსლამდე ხელოვნების სახლში ვიდრე მე გავხდებოდი ამ სახლის დირექტორი იყო სოსო მე ვიყავი მისი მოადგილე მე მანამდე მე და სოსომ ერთად აღმოვაჩინეთ რომა და ვიშვილეთ და ჩვენ გავზარდა ასე რომ ჩვენ ძალიან გვეამაყება რომ ასეთი მუსიკოსი სოსოს ნაპოვნია და ჩემი პატარა ხელიც ურევია მის ესე იგი მაინც ოჯახია რაღაცა ოჯახური ბიჭირას აი თვისი წარმატების გახარება განსაკუთრებით ამ სფეროში თქო არა მარტო მე მარტო მოგვარებს არ გულის საერთოდ ხელოვნებაში ძალიან იშვიათი ამბავია რა იმიტომ რომ ყოველთვის არის რაღაცა კონკურენციის მომენტი რომელიც ძალიან ჭარბად არის ხო ადამიანებში და მე არც მიკვირს და ამას განსაკუთრებულად კრიტიკულადაც არ უდგები იმიტომ რომ ჩვეულებრივი ამბავია თქო ადამიანის მაგრამ ეს იყო აი მართლა გამორჩეული იმიტომ რომ მე ხშირად მინახავს მე როგორც წესი კონცერტებზე არ ვიჯექი ხოლმე დარბაზში არც დეჩემის კონცერტზე და არც სხვა კონცერტებზე უფრო მერჩივნა პატარაობიდან მიმაჩვიეს რომ იქ რაღაცა კულისებში თუდის ატმოსფეროს მომწონდა და თუ დეჩემის კონცერტი იყო თქვა სანერვიულოდ მერჩენა რომ თქვა გავზარეხავ რაღაცა დარბაზში და უფრო თავისუფლად მეგზნა თავი სცენის უკან რაღაცა და ხშირად მინახავს თქვა გამომეტყველება მისი აი როცა უსმენდა სხვა მომღერალს განსაკუთრებით ახალგაზრდა სულ მოკლე ხანში თავის მუშაობისა ხელოვნების მუშაკთა სახლში მან ეს სახლი გადააქცია ნამდვილ თბილისის კულტურის ცენტრად ეს იყო რაღაცა ოაზისი სიმღერები რომლებიც მხოლოდ მედიას უხდებოდა ის იყო იმისთვის დაწერილი მე პირადად დიდად დავალებული ვარ ჩემი მედიკოსგან ჩემი პირველი სიმღერის შემსრულებელი გახლავთ და ჩემმა მედიკომ აი იმ დროს შეასრულა ჩემი სიმღერა როცა მე არავინ არ მიცნობდა ვიყავი 19 წლის გოგო ჩემი სახელი და გვარი არაფერს არ ამბობდა და შეასრულა ჩემი სიმღერა ხური უგდებს ისკენ წასო კრიმანჯუს გალილეოს ყველაფერში უხილავი ძალა მონაწილეობს შემოსულა ჩვენი ოქროს წვიმის წვეთი ყოველი მღერათ ჩვენი ალავერდის
ხერაც ვედი ცხოვრი მთაც მინდიდან საქართველოს თებს გავხედავა ჯორკლიას ჩვენ სამშობლოს ქვეყანაზე სამშობლო არ ჯობია მისი ხათრით უამრავი ლექსი დამიწერია რომელიც შემდგომ ამღერებულა ერთხელ გამიჭირა საქმე ან სიტყვის სრული დატვირთვით გინდა თუ არა ეჩქარება და ტელეფონით მიგარნახე ტექსტი მასალე მეუთხარი რომ საათი რაღაცას დავწერა არა სასწრაფოდ გააკეთე და მერე დამამადლა აბა ის კარგია ო მთელი მანქანები რომ ჩართულია ჩვენი სიმღერები და მღერიან და პოპულარობას რომ იკეთებ და რაღაც საოცარი ურთიერთობა ჰქონდა ისე მიდიხარ ისე შურდები ისე ეშენება ხამე არასოდეს გარნა მეორდები უხედავი თლიან ცაბეს არასოდეს გარნა ხარშენიერი დასასწაული შენთან მეცოცხლამ სურდა უსებელი ხარსაცხაული ლანდად დაგდევდი დამ აღუსებელი ხარსაცხაული ლანდად დაგდევდი მუდამ საროცებს ხამემე მდვის ზეჩამავალი მიცდის მე უშედობი ვარ უბედური წალში ვდგევარ და ვიცი მე უშენობი ვარ უბედური წალში ვდგევარ და ვიცი აქ ჩემ ცხოვრებას ბედმა დასწინა კვლავ შენ სიღარულ ზნად რო ლატნუ გამძირავა და ნუ დამტოვებ მარადო ლატნუ გამრიხავ ლატნუ გამძირავა და ნუ დამტოვებ მარადო მაინც მიდიხარ მაინც მშორდები მაინც ეშვება ხამე სუყოდასის გოგი ისეთი მეგობარი იყო მართლა აი მას შეეძლო მას ქონდა აი ამის უნარი ასეთი სიყვარულის რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ის ყველაზე ახლო ჩემი მეგობარი იყო მიუხედავად იმისა რომ ის სხვისიც ასეთივე მეგობარი იყო ჩემთვის იმღერებია
დაბლივ თვალებს სანთელივით დადნეს ღვე ეგ სულ ერთი არა სიმღერე ოგუნდინაღერე განშორებისას კიდევ მიმღერე როგორც ნამქერი მიმღერე გამე მიმღერე თანამედროვე ქართული სიმღერა თუ ძველ თბილისური სიმღერა სწორედ ამაში იყო მედიკოს უდიდესი დამსახურება და უდიდესი განსხვავება ბევრი მომღერლისგან, რომ ის თითოეულ სიმღერასთან მოდიოდა სახეშეცვლილი აბსოლუტურად. და იმან იცოდა ეს სიმღერა როგორ უნდა იმღეროს, როგორ უნდა დადგეს, როგორი ხმით, როგორი ტემბრით, როგორი სიძლიერით, როგორი პიანო ჭირდება, ან როგორი ფორმა. რომ გვერდშევა ვეძრე შენი სიღვარული ხადის წინ დამხობილ სრემლით დამდენია ახლა ეს რემლები სანთლად დანთებულა და ყველა ხატის წინ ხედავ რამდენია ნედაში ისმინოს ღმერთმა ეს ვედრება ნედაში მიწყალს და თუ არ გავძირა მე კი რაც ამ ქვეყნა წმინდა სანთლებია სულ ყველას დავამთებ შენ და შესაძირა მე კი რაც ამ ქვეყნა წმინდა სანთლებია სულ ყველას დავამთებ შენ და შესაძირა არც ჯავარა და არც სანთლები მე არ მიმღერია მე სიმღერები იყო ჩვენი რაღაცა, ჩვენი მუხტი, ჩვენი ურთიერთდამოკიდებულება, ჩვენი მეგობრობა. მე და შეისმინოს ღმერთმა ეს ვედრება მე და შემიწყალოს და თუ არ გამძირა წმინდა სანთლებია სულ ყველას დავამდებ შენ და შესაძირა მეტი რაც ამ ქვეყანა წმინდა სანთლებია სულ ყველას დავამდებ შენ და შესაძირა მე ღმერთ შევავედე შენი სიყო არო მედეა რუსულ რომანში არის დედოფალი. ჯერ ერთი რომანს მღეროდა უსუფთავეს
რუსულ ენაზე. Развив том, ეს ხო მედიკოსებულია, ხო? აი როგორ როგორ გამზადებს მსმენელს. ბევრი უნდა იყოს, მაგრამ აი ტაში მოჩიკი. თითოული რომანსი მისი შესრულებით ეს იყო ერთი პატარა სპექტაკლი. Случайно и просто мы встретились. В душе зажила уже старая рана, но пропасть разрыва легла между нами. Мы только знакомы, как странно. Музыки старинной кружатся в кремодины, юные синьорины, мокрые брови черных и кавалеро, изобретая сушибательные по. Па-па-па-па, па-па-па-па. Прошли года, и мне нынче в моде танцы, и не танцуют танго даже иностранцы. И сколько бабушки о чем-то вспоминают, когда играют. ქართული სიმღერა და ქართული ტირილი, აი როგორც ორი ცრემლი, ის ეგავს ერთმანეთს და მედიკოს თითქო ამ შემთხვევაში გაორებული იყო. მოსამღერო და ისეთი სევდა ახლდა მის სიმღერას, რომ ვერ გაარჩევდი. ხანდახან აი ტიროდა თუ ღეროდა. და ეს სევდა მისი სიმღერისა საოცრად აახლოებდა მსმენელის გულს. Mm-hmm.